მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. ვიდრე ძირითად სათქმელს ვითხოვდე, აუცილებლად მინდა გავიხსენო წინა წლებში და მათ შორის პირადად ჩემი არც თუ პასუხისმგებლობიანი დამოკიდებულება ფარული ჩანაწერების გავრცელებასთან დაკავშირებით. და ჩემის მხრივ მინდა ბოდიში მოვიხადო იმისთვის, რომ მონაწილეობა მაქვს მიღებული ამ მანკიერი პრაქტიკის ჩამოყალიბებაში. მართალია, ყველა ის ჩანაწერი, რომელიც ჩემთვის იყო ცნობილი, იყო მოპოვებული ლეგიტიმურად და მათი გავრცელება წარმოადგენდა სახელისუფლებო დისკრეციას, სრულ დისკრეციას, მიუხედავად ამისა მიმაჩნია, რომ გადაწყვეტილება მაშინ იქნა მიღებული არასწორად და ამგვარი პრაქტიკით შეილახა ძალიან ბევრი ადამიანის ფუნდამენტური დაცული სიკეთე, დემოკრატიის ფუნდამენტური დაცული სიკეთე, ეს არის პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა. და ამ პრაქტიკის გამო ადამიანებმა, ვინც ფიგურირებდა ამ ჩანაწერებში ჩემი ღმარწმენით, მიიღეს მნიშვნელოვანი რეპუტაციური და მორალური ზიანი, რისთვისაც გულწრფელად გამოვხატავ ჩემს წუხილს. წინა ხელისუფლების ამ მანკიერ ტრადიციას, რომელიც მის მიერვე არის აღიარებული დღეს, სამწუხაროდ განუხრელად დაადგა ახალი ხელისუფლებაც. მიუხედავად არაერთი დაპირებისა, რომ პირველ რიგში სწორედ ამ მიმართულებით მოხდებოდა რადიკალური პოზიტიური ცვლილებები. ჩვენს შემთხვევაში პირიქით ადგილი აქვს საქართველოსთვის, ყოველთვის ჩვენთვის ცნობილ უპრეცედენტო შემთხვევას, წამყვანი ტელეკომპანიის ტოპ მენეჯმენტის ფარულ აუდიოვიზუალურ თვალთვალს. მინდა გაცნობოთ, რომ რამდენიმე დღის წინ შინაგან საქმეთა სამინისტროდან გამოჟონა ინფორმაციამ და ჩვენ მოგვაწოდეს ვიდეო მასალა, სადაც თვალნათლივ ჩანს და კარგად ისმის, თუ როგორ მიმდინარეობს ჩემი და ჩემი პირველი მოადგილის და იმავდროულად საინფორმაციო სამსახურის უფროსის, ქალბატონი ნინო შუბლაძის ფარული ჩაწერა, აუდიოვიზუალური ჩაწერა. წარმოდგენილი მასალა მოიცავს ორ ფაილს, ჩემ შემთხვევაში ქრონომეტრაჟით 15 წუთი, ხოლო ნინო შემთხვევაში ქრონომეტრაჟით 1 საათი. ჩვენ დღეს მედიას მივცემთ ამონაკრებს, თითოწუთიანს, უწყვეტ კადრებს. დანარჩენზე არის პირადი ხასიათის დეტალები, ასევე საქმიანი დეტალები, რომლის გამხელისგან თავ შევიკავებთ, ამიტომაც სულ მასალას მედიას ვერ მივცემთ. ინფორმატორის ცნობით, რომლის არ გამხელისუფლებასაც ვიტოვებთ, როგორც მედია, არსებობს კიდევ რამდენიმე ათეული ფაილი, რომლებიც ასახავენ ჩვენი კომპანიის თანამშრომლების საქმიან და პირადი ხასიათის საუბრების და შეხვედრების ჩანაწერებს. ჩვენ შევეცადეთ ჩვენი ძალებით აღმოგვეჩინა სათვალთვალო ტექნიკა, მაგრამ ეს ვერ შევძელით. ჩვენს მიერ აღმოჩენილ იქნა მხოლოდ სპეციფიური ნახვრეტები, რომელიც ჭერში არის გაკეთებული, თუმცა ვიდეო კამერები იქ არ დაგხვდა. ზემოთქმულიდან გამომდინარე მოუწოდებთ საქართველოს ხელისუფლებას. პირველი, შეწყდეს ჩვენი მედიის უკანონო თვალთვალი და ფარული მიყურადება. მეორე, დაუყოვნებლივ დაიწყოს გამოძიება და უმკაცრესად დაისაჯონ უშუალო დამნაშავეები და ასევე ყველა ის თანამდებობის პირი, რომელსაც მიღებული აქვს უკანონო გადაწყვეტილება ან გაცემული აქვს უკანონო დავალება, ან რომლისთვისაც ცნობილი იყო უკანონო ქმედებების განხორციელების თაობაზე და არ მიიღო აუცილებელი ზომები მათ აღმოსაფხვრელად. მესამე, მომავალში ნებისმიერი სახისა და შინაარსის უკანონოდ მოპოვებული აუდიო თუ ვიდეო მასალის ნებისმიერი გზით გავრცელებაზე და საინფორმაციო სივრცეში მათ განთავსებაზე სრული პასუხისმგებლობა ეკისრება საქართველოს ხელისუფლებას. ადო. ბატონიკა, ერთი კითხვა უკაცრავად. უკაცრავად, ჩემი კოლეგები საუბრებენ და ძალიან მოკლედ განცხადებას გავაკეთებთ. ფაქტი ბუნებრივია, იყო ძალიან შოკის მომგროლი და ერთადერთი ჩვენი ძალიან დიდი სურვილია, მეტრო ბუნებრივია ყოველას გაგუჩნდა კითხვა, ვინ დგას ამ ფარული თვალთვალის და აუდიო ვიდეო მიყურადების უკან და ბუნებრივია ველით ამ კითხვაზე პასუხს და დიდი მეტი გვაქვს, რომ შესაბამისი ორგანოები დროულად დაინტერესდებიან ამ ფაქტით და მოხდება საკმაოდ მოკლე დროში ამ ყველაფრის გამოძიება და იმ კითხვებზე პასუხის გაცემა, რომელიც ბუნებრივია აქ მდგომ მე ყველა ჟურნალისტის და ჩემი კოლეგების სახელით ლაპარაკობ, აქ მდგომი ადამიანების კითხვებს გაეცემა პასუხი და გავარკვევთ, ვინ ახორციელებდა ამ ყველაფერს ტელევიზიაში.
და მე მინდა ორი სიტყვით თქვა, რომ მე უპირველეს ყოვლისა მინდა მივმართო ჟურნალისტებს, ჩვენს კოლეგებს, ჩვენ თქვენი მხარდაჭერის იმედი გვაქვს ამ პროცესში. ვინაიდან ამ შემთხვევაში არ არის საქმე მხოლოდ რუსთავი ორში. ეს არ არის მხოლოდ პრობლემა რუსთავი ორი. ჩვენ მხოლოდ ერთიანი ძალის ხმებით შევძლებთ, რომ რაღაც სასრულო შედეგს მივახციოთ. მხოლოდ იმისთვის, რომ ხვალან ზეგ და მომავალში სხვა მედია საშუალებები არ აღმოჩნდნენ ზუსტად ანალოგიური პრობლემის წინაშე. მადლობთ. მარტო საქმეში შეხვედრებზე აქ საუბარი თუ პირადი ცხოვრების რაღაცა დეტალებზეა საუბარი და შეიძლება დავაკონკრეტოთ მხოლოდ ფენსა და თქვენ შემთხვევაში ჟურნალისტების ფიგურირებენ ჩვენს ხელთ არსებულ ფაილებში ჩვენს ხელთ არსებული ფაილი არის ორი ვიდეო ფაილი რომელიც ასახავს ჩემი და ნინოს ერთ კონკრეტულ დღეს ერთ საათიან შემთხვევაში 15 წუთ ჩემს შემთხვევაში აქ არის პირადი ცხოვრების ამსახველი დეტალები ან გულისხმობ პირადი საუბრები სატელეფონო რომელიც არ წარმოადგენს სამსახურებრივად საინტერესოს, თუმცა არის სამსახურებრივი მოლაპარაკებებიც. რაც შეეხება ალბათ თქვენ გულისხმობთ ინტიმურ დეტალებს ამ შემთხვევაში, არა, ეს არა გვაქვს ნამდვილად. ჩვენი ინფორმაციით, ჩვენი ასე ვთქვათ, ინფორმატორის ინფორმაციით არსებობს 100-მდე ფაილი, რომელიც ასახავს როგორც რუსთავი ორში, ასევე შესაძლოა მის ფარგლებს გარეთ გაკეთებულ ჩანაწერებს. წყარო არის შინაგან საქმეთა სამინისტროს. წარმოდგენილი ორი ფაილი არის 2013 წლის ივნისში. და თუ წყარო მოგაწოდა ინფორმაცია, რა დროიდან არის დამონტაჟებული? წყაროს ინფორმაციით ეს ვიდეო კამერა არის დამონტაჟებული დიდი ხანია, უკვე საკმაოდ დიდი ხანია და ახლობებით ერთ წელს არ ვიცი. არ ვიცით ესეთ დეტალები ჩვენთვის არ ვიცით, მაგრამ ვიტყვით, რომ ახლობებით ერთი წელია არის მასალები. ისინი აქ თვითონ გაქცევენ ამაზე პასუხს. მე მგონი რა ეს არ არის მარტივად მოსასმენი ინფორმაცია და საკმაოდ ძიმე ინფორმაცია. მადლობა, მოგახსენებთ. მადლობა.